85 unikaluri kadri msakhiobis 85 წლის იუბილესთან დაკავშირებით შეირჩა. Ფოტოობიექტივს მისი ცხოვრება და სამსახიობო ოსტატობა სხვადასხვა რაკურსით დაუჭერია. Am cadrebs Ramaș Chikvadzisadmi mizunili albumi gaertianebs. Erovnul arhivshi teatrisa da kinos didi ostatis saiubileo gamopena gaixsna. 400 მეტი ფოტო ეროვნულ არქივში დაცული, გარდა ამისა არის კინოკადრები, რომელიც ბატონი რამაზის თეატრალურ და კინო როლებს ასახავს, არის ბიოგრაფიული ხასიათის ფოტოები, არის რეპეტიციების დროს გადაღებული ფოტოები. Მსახიობის 85 წლის იუბილე აღნიშნეს ხელოვნების სასახლეშიც. კინოს, თეატრის, მუსიკისა და ქორეოგრაფიის მუზეუმის ეზოში რამაზ ჩხიკვაძის ბიუსტი დადგეს. Სანამ არსებობს საქართველოს კინო, თეატრი, მუსიკა და ქორეოგრაფია, მანამდე არსებობს ეს ბაღი და ეს ბიუსტი, რომელიც არის ძალიან ძვირფასი, იმიტომ რომ შესრულებულია იმ დროს, როდესაც რამაზ ჩხიკვაძე ცოცხალი იყო. Ramaș Chikvadze დღეს მისმა კოლეგებმა და მეგობრებმაც გაიხსენეს. Კიდუბის პანთეონში მსახიობის ხსოვნას მათთან ერთად პატივი საქართველოს პრემიერ-მინისტრმა მიაგო. Ramazi მსახიობ თემურის მიეკუთვნება, რომელიც თუ კი არსებობს რანგი უმაღლესია, უცებად ის ასეთებში იყო ჩაწერილი და ჩვენ განებირებულნი ვიყავით კათოლიკური ფილმის მსახიობებით, კიდევ შემოხსა რამდენიმე მოეწეროთ მათაც. Ramazi აბსოლუტურად მისი შემოქმედების ერთ-ერთი მთავარი როლი აზდაკი 650 ჯერ ითამაშა. ზუსტად ამდენჯერ კავკასიური ცარცისტრის ყოველი წარმოდგენისას ახალი ძალით ახერხებდა მაყურებლის აღფრთოვანებას. გარდასახვის შეუდარებელი უნარის წყალობით შეძლო სცენაზე გენიალური აზდაკი. დაუვიწყე რიჩარდ მესამე და საუკეთესო ყვარყვარე თუთაბერი ყოფილიყო. Და ჩემი კოლეგები, თვით მხილველები ვართ. ყველგან საქართველოსია საზღვარგარეთ რა წარმატებებით მიდიოდა, როგორ მიდიოდა. ისეთი ბიოგრაფია თვითონ რამაზ ჩხიკვაძეს, როგორც ადამიანს, როგორც ხელოვანს, როგორც დიდ პიროვნებას. მართლა დიდი მსახიობია. დიდი მემკვიდრეობა დაუტოვა რამაზ ჩხიკვაძემ ქართული კინოს ისტორიას. ეს არის მთავარი როლები ფილმებში ლონდრე, ნატვის ხე, ენერგები, ვეზრება, სოფლის აშიკი. სრულიად განსხვავებული სახეები, ჟესტი, მეტყველება და დღემდე დასამახსოვრებელი სიმღერები ამ ფილმებში. აღიერებული იყო მსოფლიოში ბატონ რამაზ შეაქვეს კავკასიური ოლი. მწვალე როლები შეასრულა. ძალიან წინს რომ ძალიან ადრე წავიდა თეატრში. ის იყო ფანტასტიკურად შეუდარებელი ნიჭიერება, მას შეეძლო ხვა ეთამაშა, ბალახი ეთამაშა, მეფე ლირი ეთამაშა. Ramaz Chikvadze 83 წლის ასაკში მძიმე ავადმყოფობის შედეგად გარდაიცვალა. მისი წასვლით, როგორც მსახიობის მშობლის